დიმიტრი შაშკინმა განცხადება გააკეთა პროკურატურის მიერ მის საქმეზე დაკითხვასთან დაკავშირებით, რომელსაც გრიფის საიდუმლო ადევს. ყოფილი მაღალჩინოსანი დეტალების გახმაურებასერიდება, თუმცა მოუწოდებს პროკურატურას მაქსიმალურად დაიცვას სახელმწიფო საიდუმლოება იმ საქმეზე, რომელზეც ის დაიკითხა. წინააღმდეგ შემთხვევაში შაშკინის თქმით, საფრთხე დაემუქრება საქართველოს საზღვრებს გარეთ მცხოვრებ რამდენიმე პირის სიცოცხლეს, რომლებიც საიდუმლოდ თანამშრომლობდნენ საქართველოს სახელმწიფოსთან. როგორც ჩემთვის ცნობილი არის, მიმდინარეობს გამოძიება საქმეზე, რომელსაც ადევს გრიფის საიდუმლო. რადგან ეს საქმე ეხება საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაზდას და რეგიონის უსაფრთხოებას. სამწუხაროდ ამ გრიფის საიდუმლო და ხას უსვამ გრიფის საიდუმლო საქმის შესახებ იცის ჟურნალისტი. ეს არის საშიშროება, ძალიან დიდი საშიშროება, რომ ის ხალხი, რომელიც ფიგურირებს ამ საქმეში და ამ საქმეში ფიგურირებს ხალხი, რომელიც საიდუმლოდ თანამშრომლობდა სახელმწიფოსთან, საქართველოს სახელმწიფოსთან, ამ ხალხის გვარების სახელების გაჟონვის შემთხვევაში ეს ხალხი იქნება ფიზიკურად ლიკვიდირებული. ეს არის პირდაპირ ღალატი ჩვენი უსაფრთხოების, ჩვენი თავდაცვის უნარიანობის და მე მინდა ვთხოვო, რომ თავდაცვის მინისტრმა და იუსტიციის მინისტრმა სასწრაფოდ უზრუნველყონ საიდუმლოება ამ საქმეს.